Ce degenerat-o! Idiot-o, rogor mi bedav! Au, ac me oret, ahar dareco! Ra? Ce gatav sirebulo! Ce avat mgopo, ce ananisto! Oime! E! Gap, nego, go! Oime, ma pati aleco, ar mi doda. Ra, gindoda, rato marco, vego, vede. Ანანისტი მეგონე. რა? მე, გოგო, მე? ფოცხვერია ბიჭი, ქალების რისპა. ანანისტი მეგონე, შენ სტარაედევა მარტოში. შენ ვერ გამიგე, ალექს. შენ კი არ მეგონე. ის მეგონე შენ. უფრო სწორედ ეს წეღენ რომ დარეკა, ის მეგონე. რა იცი შენ ის ვინარი ტელეფონზე ლაპარაკობდა? ვიგრძენი. იგრძენი? ესე იგი ტელეფონზე ლაპარაკით გრძნო, ხო შენ უკვე? ხტებია რა. ო, ალექს, ნუ ჩაიხვიე რა ეს თემა, გეხვეწები რა. ო, შენ ტელეფონზე ლაპარაკი თუხტების გლაზუნაგლას ხო ვაფშე რა. ძალიან სახიფათო ხარ, ძალიან სახიფათოა და საშიშია შენ ცხოვრება. რა გჭირს ალექს? მე რა მენაღლება რა. ზოგზოგი ერთებმა იკითხონ თორე მე რა. შეგეშინდა პატარა? შემეჯი, ცალოდ რა დებილობაზე ვლაპარაკობ, ვერ გავიგე რა სულად ვლაპარაკობ. ისმენ? შე იდიოტო, ხო გითხარი არა აქ მეორედ აღარ დარეკო მეთქი. ისე მის ხელს ქვითია? შე გათახსირებულო, შე გადაგბარებულო. ან დედა არ ყავს, ან დეიდა, ან და. სოინო მიხდიე? აუ, ანი მომასმენი რა გეხვეწები რა. მომასმენი რა გეხვეწები, გოგო. ე, რემს მიბედავ, შე კაზიოდო შენა. ვაი მე ანი მიშველე. მე მგონი მე უფრო მოვეწონე. რა? რა იყო გოგო რა იეჭვიანე? კი, ვიეჭვიანე, არა ის კიდე. რამდენი ხანი და გელაპარაკა დეგენერატთან? არა, რა საინტერესო არაფერი იყო, მაგრამ მაინც დავინტრიგდი, ხო იცი შენ? ვაიმე. ვიცი, ესე იგი მართალია, რომ ამბობენ ყველა კაცში რაღაცა ქალურიდებსო? აა, ძალიან ნუ გამიბლატავდი, გოგო. რა რა ხდება? ჰა? რავი რა უნდა ხდებოდეს, ვიო, კარგი არაფერი არ ხდება და ეხა ცუდი არ გინდა, არ მინდა მოგიყვე ხასიათი არ გაგიქვით. მოგაი, ეჯა ვითხარი და ხდება გასაც ნურა ის. იო, გეხვეწები რა, შენ მაინც იყავი კაი ხასიათზე, რა მოგივიდა. გოდი რა ხჭირი, რომ ვითხარი, სადაც ჩემ მეგუბრები არიან, იქაც მე ეძმაო, ხე, ვითხარი ეხა თორმე ისკენა გასა. ესე იგი, ძალიან გინდა გაიგო, რამ იმცხერკვა დღევანდელი ხელი ხარცია რა. რატომაცო? აი რა შუა შე ტელეფონი? უპასუხე. მი. ალო. რომელი ხარ? მე. რომელი ხარ? მე რა გინდა რომელ ზაღლო შენ ამას ყურეთი? ვინ არის ეს? შენი ფანიას ვიგუსიკ. ჩემი ბედიგა რომელი ხარ? მე მითხარი უნდა მოხკალა ეგრევე გაგათავო ადგილზე ვინ არ ვიც ხარ? რა ვიცი. ვინ არის ბედო? ვინ ვაწე? ხა. ვიცი. რას უსმენ თუ დაკიდე? აა, ოფია ვიღაცა დაკიდე რა, რაღაც უსმენ. ო, მოხოლი ხარის. მინი ხო ბიჭო? მიეცი, რა მშობა გამყოფილიო. თუ არ გეკაიდება ვიღაცა. ვინ? რა ვიცი მე ვინა? შოძუ ისა. ბანკში. ვარა, ციგნებ შოძუ არის რეკაზე და საქმე არა აგდე, იბაშება. არა, არა, შოძუ არ იქნება. რა იცი აზიზ ახლა ერეკას და რა და რა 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 ვიცი რა თქვია რა რა ახლა გეგავიგე შონზოა თუ არა როგორ გადარეკვა და მაგიური მაფორუმა აი შონზო არის გამარჯობა განათული ბანკია? შონზო მინდოდა? თქვენ ბატონი შონზო მინდოდა, ბატონი შონზო. რომელი ხარ კაცო? აა, ვაშა ჟენა ხარ. მეკობარია შონზოცი. ო, როგორ ახარ ბიჭო, რატომ დაგუივიწყე? ერთი გამოგვიარეა ვიღაცა გამოაგზავნე კაცო. ბიჭო, სად არის შონზო? იქა? დრაშობა მაშובה. არა, არა, არ დაუძახო მაშინ, ხო, კაი, არ შეაწუხო. რაიო, ბიჭო.
სულელი ხო არა? ეგ არის რა, რა შვება მეთქი და იმაშვება ხო? აა, გაიმინა სულელი ხო არა, ახლა კაცი, ეგ გამოთქმა არის ეგეთი თორე ახლა. მართლა მაგაში ხო არ იქნება საქმე ახლა თან შუა ბანკში. მართალი ხო არა, სიზონა შანსი არა. ალო? ხო, შანსო შენა, ხო? შანსო. აა. ბიჭო, ისე იმაშვები? აი, რა წეღან. ო, აი, გაი, არაფერი დაივიწყე, ხო, გაი. აი, მალე მოდი. აი. არა, ბიჭო, შანსი არ არის ეს არ ყოფილიყო. არა, ხო? აბა ვინ იყო ბიჭო? რა ვინ იყო ბიჭო? ვიღაც მანიაკი იყო და გიჟი გადაგეული, ხო, გითხარი თათაზე, რა იყო, რა უკვე. აღარ შემიძლია რამდენი ხანი დაგვიდაყო თამა. ბიჭო, იქნება რაღაცა რეკანს და ტელეფონის ნომერი ეშლება რაღაცა და აკვდება, ჰა? კაი, რაზეა, მაგისთვის სულ ერთია სად რეკავს. თავარია იმისთვის წარმოსახვა, მისივე წარმოსახვა. აკაც მოგვაგნო. ვინა ბიჭო, იმ ხელმრუდობა, ჰა? საიდან გაიგო მისამართი, ჰა? გაჩერდით, რა სისტურელებს ამო, ვინა შინაური იქნება, ვერ ხვდები. თუ შინაური იქნება, მიდი გავიგე. რატომ დაგავა? მაგრამ უნდა გააოს, ხო? ისი სახელიც არის იმანო და გააოს. ე, გაიხო თავად გავაგე. მოიტა, მოიტა. რაგინა, ხო შენ სახლია? ჰა? გოლა მაგეთად გააგე თუ არა ჯერ. კი, ახაც გავაგე. ვა, ლაზღან. რა, ხარგებრიელო. ხო, გარგარკატო. ვინები ხარ წახში? მე ანი და ზვიო. ანი და ზვიო და შენ შონზო არის? შონზო არის. კაი, მაშინ შემოვალ. შონზო რა ყომილიყო არჩი მოიყვიდო. ვა. გამარჯობათ, გამარჯობათ გემრიელებო, რა ხარ ზვიო, რა ხარ ანიჩკა? ბიჭო, შენ ეკანდი ზეხანა. ჰა? აი. შენ ეკანდი ზეხანა ტელეფონზე. სადა კაცო? აქ, აქ. რა? ძალიან კარგი. რა იყო, კი არ რეკავდი, მაგრამ დაახლოებით მაგ საკითხზე ვარ, მოსულ. რა საკითხზე ხარ მოსულ? გაზეც რეკავდი წეღა და იმ საკითხზე არა. ბიჭო, ვინ ახანა რაღაცა საკითხზე რეკავდა, რა ვიცი, მე თქვენ სულელები ხო ახლა? მე ვაფშე სხვანაირად მაინტერესებს. ჩემი ახლობელი არის ერთი ტკილი ნაგებრიელი და მივეცი ნომერი. ამატყავი ბიჭი არის და ხوار დაურეკია მაინტერესებს. აა, ესე იგი შენთან რეკავდა ის ამყოფი არა? ო, მე არ უნდა იცოდეს ბიჭო, ვიცი როგორ ელაპარაკოს, ა? რა ხარ ამისთან რაღაც? ორა ორა ამაყოფი რა საჩება ის ახანა სხვა უნდა. მე იცა მე ვიღე ბაბა ჩემთანა. კაი. ალო. ხო. დაიწყე. აი. მიდი, მიდი. მალადეც ვი. აციყობი რა კაცო. შენი. მერე რა კაცო? რასობალ? არა, არა, არ გაჩე. ხო. არა, რა ხათრი, ის ხათრი კაც შინოურები არის, რა პრობლემა? შენი რა მიდისო? ხო, გადმანაგე ხოლმე, არ არის პრობლემა. აი. აი, ძმ მათუბო, გეიხარ, გეიხარ. ნიკა, შენ საერთოდ ნორმალური ხარ? რა უფლებით აძლევ ჩვენ ტელეფონის ნომერს და იმას აკეთებინებ რაც უნდა, რა უფლებით? რა იყო რა რა მოხდა რას დაგიჩავს ეს ამოტყობი ბიჭი რა დარეკო სერგეი რა მაგის ავადყოფობა მოგშალა ნერვებზე ხო რა იყო რა რა დაგიჩავს სულები ხომ არა რას ლაპარაკო დაფიქდი რა ვიქნა ბიჭო მითხარი ერთი ვინ არის ნახა და გაუგრენ თავფისა ეგრე რა მაგაცობა ბიჭო სულები ხო ახლა რა იყო ბიჭო ის აი ამოტყობკაცველიდან მეცველიდან იასნია ბიჭო რა იყო თუ აიო ის არის ბიჭო ისე ხო, ისე ის არის. აი ხლა მოდი დაელაპარაკე. მოიცა და თუ კიდე დარეკავს, უთარი აღარ დარეკავს. თუ კიდე დარეკავს, შენ მოკლავ, გაიგე? გაიგე? ხო. შესულე ლიგო ახალია. რა ჯოდია, ლავია? ემი, ლავიოს, ეს ვინ? ქალი კაცი არის, ძმიო, რა? შენ. ე? ა? ადი შეშობენ აღლაგი. აი, მე ტელეფონს რაღაცა. ამ დაანეს. სულები არა. რა თავი გაიგიჟე რა? არ არის შენი ახლობელი? რა ჩემი ახლობელი? ტრისკა სანაირი ახლობელი. მე ხო თქვი ჩემი ახლობელიო და ცოტა ავტყოფი ბიჭიო. სულელი არ არის ესა კაცო? ი ავტყოფი რომ თქვენ იმას აქ თითქოს იმის გავლა რა გქვია? კენჯის გავლა თუ არა? ანაირი ავტყოფი კი არ არის. ნუ თქვენ გეგონათ რომ ეს იყო ჩემი ახლობელი იყო ესე და ამნაირი ცხებს აკეთებდა? აი თქვენ ბატონო, რა უწრაური კურიერი დამემართა? აკური არ არის. ესე არ არის ბიჭო. ეს კაცი ჩემი ახლობელი იყო. არა ვიდა რა. აი აბა.
რაგაცი ო არამერე არამერე ერთი თუ მას ისმენთ ვინა ხარ ბიჭო ვინა ხარ ბიჭო სადაც ხარ შენი მოკალა უწოდე დაგმარხავ ოღონდ შენი რაი უშოზო მიყარხარო და დაერეგა ჩემთან და ამატყობებით ერთსა და ვერ არის თან თავის ბატონზე და ხوار დაურეკავს ეგ მაინტერესებს აჰა ესე იგი ის იყო არა უჩაჩა შენ გიეკო არა მე ჩემი გავლაგება იდიო აჰ ლავა ხარ გემრიელო ხო ხარ ლავა ხარ ანიჩ გადაიე კეი ძმე დაი აი რა შე გათახილებულო აბად მყოფო Ya ananı istiyorsun. Ara bir çocuk takım da var ya şimdi. Alo kokar.